შემდეგი მოაზროვნე, რომელიც ჩვენ და განვიხილოთ, არის კარლ მარქსი. მეცხრამეტე საუკუნის ფილოსოფოსი და სოციალური მეცნიერი, შეიძლება ითქვას. თქვენ ასე კურულია მარქსის შესახებ გაგონილი გაქვთ. და იმიტომ რომ ეს არის მართლაც ინტელექტუალი, რომელიც ალბათ ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა ისტორიის მიმდინარეობაზე, თუ ასეთი ვთქვათ, თუ ინტელექტუალს გავლენა აქვს მოახდინილ ისტორიაზე, მაშინ ეს არის მარქსი. და მეორე ეს გაგონილი გაქნებად ალბათ, რომ ეს გავლენა იყო პრინციპით თითქმის მთლიანად ნეგატიური, ანუ ეს იყო გავლენა, რომელმაც მილიონობით, ასობით მილიონობით ადამიანი შეიწირა და დაანგრია ძალიან ბევრი ქვეყნის მომავალი. შესაბამისად, ესეთი პარადოქსული ვითარება, ადამიანი, რომელმაც დააფუძნა პრინციპში სოციოლოგია, თანამედროვე სოციოლოგია და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა თანამედროვე ფილოსოფიაში, ამავე დროს არის ძალიან გავლენიანი და ძალიან ნეგატიურად გავლენიანი ადამიანი მე-20 საუკუნის. ჩვენ ახლა ეს ნეგატიური გავლენები და გვაინტერესებს მისი მთავარი ნაშრომი კაპიტალი, რომელიც სამ ტომად გამოიცა მის მარქსის სიცოცხლეში, ხოლო პირველი ტომი იქნა გამოქვეყნებული 1867 წელს და მე ჩემს ამას თქო პრეზენტაციაში დავეყრნობი სწორედ კაპიტალს. მარქსი კაპიტალისტური ეკონომიკის ანალიზისას ეკონომიკური მექანიზმების ორ რადიკალურად განსხვავებულ ფორმას გამოყოფს ერთმანეთისგან და ეს ორი ფორმა იყო თავის მხრივ ეყრდნობა საქონლის ორ განსხვავებულ მახასიათებელს. იმიტომ რომ საქონელს, ნებისმიერ ტიპის საქონელს აქვს როგორც სახმარი ღირებულება, ისე სასვლელი ღირებულება. აი გულისხმება ამაში, ანუ სახმარი ღირებულება არის ის რაც გამოსადეგია, გამოსაყენებელია გარკვეული მოთხოვნილების დაკმაყოფილების საქმეში. მაგრამ საქმეს ასევე აქვს საცვლელი ღირებულება, რომელიც გამოისახება ფასში, თუ საქმე გვაქვს ფულის მქონე ეკონომიკასთან, ხო? საქონლის ბრუნვის მარტივი ფორმა რო ავიღოთ, ეს შემდეგნაირი იქნება, ესე იგი არის საქონელი, ფული და საქონელი. ანუ საქონელი იქცევა ფულად და ფული იქცევა უკან საქონლად. ძალიან მარტივი რაღაცა გაგულისხმები, წარმოვიდგინოთ რომ მე რაღაცა საქონელი მაქვს, რომელიც ამ თუ ჩამჭირდება, მაგრამ ჭირდება რაღაც სხვა საქონელი, რომელიც აქვს სხვა ადამიანს. შესაბამისად მე ვირჩევ იმ შესაძლებლობას, რომ ჩემი საქონელი გავცვლო მის საქონელში, ხო, წარმოვიდგინოთ ყველაზე მარტივი მაგალითი არის ჩემი მაწონი გავცვლო მის ხმელში. და შესაბამისად ცენტრში ამ მოქმედების, აი ამ ქმედების, ხო, რომელიც ეს პირველი ტიპია მოქმედების მარქსისტვის, არის მოთხოვნილების დაკმაყოფილება. ეს მოთხოვნილება შეიძლება იყოს ძალიან მრავალფეროვანი, ხო, მე პროდუქტებზე ვილაპარაკე, მაგრამ შეიძლება იყოს მაგალითად, არ ვიცი, რიხარდ ვაგნერის ოპერის ჩანაწერი დისკი, არ ვიცი, შეიძლება, ხო? ანუ სულ ერთია ეს იქნება ფიზიკური მოთხოვნილება, სულიერი მოთხოვნილება, მთავარია, რომ ცენტრში დგას მოთხოვნილება და ფულის გამოყენებაც კი ამ შემთხვევაში მაინც ნატურალური გაცვლის ფარგლებში ხდება, იმიტომ რომ ფული გამოიყენება როგორც საშუალება საქონლის გაცვლისათვის. მაგრამ არსებობს ასევე გაცვლის მეორე ტიპი, და ეს მეორე ტიპი ეკონომიკის მეორე ფორმა სულ სხვა ლოგიკას მიიჩნევს. ლოგიკა ასეთია: ფული, საქონელი, ფული. ესე იგი, ყიდვა იმისათვის, რომ გაყიდო. ფული ამ შემთხვევაში მარქსის მიხედვით იქცევა კაპიტალად. აგან ფული არანაირ თვისობრივ განსხვავებას არ ატარებს, იმიტომ წარმოიდგინეთ რაღაცა ასეთი რაღაცა, რომ როცა მე ყველს ვცვლი რაღაცაში, ყველი არის გარკვეული შინაარსი, ხო, ისე როგორც ვაგნერის დისკი არის გარკვეული შინაარსი და მე ამ შინაარსთან მაქვს ურთიერთობა ამის შემდეგ. მაგრამ ფულს შინაარსი არ აქვს, ყველა ფული ერთნაირია, ფულს აქვს მხოლოდ რაოდენობა. და ნახან ამ ლოგიკაში თვისობრივ მხარეზე ვერ გავაკეთებ აქცენტს, ერთ-ერთი ახალერაზე შეიძლება აქცენტი გაკეთდეს რაოდენობა. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი მთავარი მიზანი უნდა იყოს, რომ მე უფრო ნაკლები ფული ჩავდო, ვიდრე ამოვიღებ. უბრალოდ უფრო მეტი ამოვიღო, ვიდრე ჩავდე. ანუ მთავარი მიზანი იქნება ამ მეორე ტიპის მოქმედებისა, ეკონომიკური მოქმედებისა მოგება. და მოგების მაქსიმიზაცია იქნება ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს ჩემ მოქმედებას აი ამ კონტექსში. მარქსი ამბობს, რომ
საქონელი, ფული, საქონელი აი ეს ტიპ ამ ტიპის, ასე ვთქვათ, კონტექსტში ეკონომიკური ქმედება, ეს არის დამახასიათებელი წინარე მოდერნული ტრადიციული საზოგადოებებისათვის. და ფული, საქონელი, ფული არის დამახასიათებელი თანამედროვე მოდერნული საზოგადოებებისათვის, რომლებსაც აქვთ კაპიტალისტური ეკონომიკა. სწორედ აი ამ ცვლილებით გადასვლიდან, ასე ვთქვათ, პირველი მოდელიდან მეორე მოდელზე ხდება ეკონომიკური სისტემის დიფერენციაცია თანამედროვე საზოგადოებაში. რაც იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკური ქმედება აღარაა მიმართული არაეკონომიკურ მოთხოვნებზე. და მას აქვს შიდა ლოგიკა, რომელსაც ის მისდევს. კიდევ უფრო დავაზუსტოთ რა იგულისხმება აქ. ციტატა მარქსიდან: საქონლის მარტივი ცირკულაცია საშუალებაა ცირკულაციის გარეთ არსებული საბოლოო მიზნისათვის, სახმარი ღირებულების მითვისების, მოთხოვნილების დაკმაყოფილებისათვის. ეს მარქსმა აქ აღწერა წინარე მოდერნული, ანუ პირველი ტიპის ქმედება, ხო, რომლის მოდელია საქონელი, ფულის საქონელი. მაგრამ ეხლა აღწერს ის მეორე ქმედებას. ფულის როგორც კაპიტალის ცირკულაცია ამის საპირისპიროდ თვითმიზანია. კიდე უფრო რომ დავაზუსტოთ კონკრეტულად რა იგულისხმება აქ. ეკონომიკის სფეროს დიფერენციაციის შედეგია კაპიტალისტის როგორც ტიპის გაჩენა. ანუ ეს არის მოქმედი ადამიანი, რომელიც მეორე ტიპის ორიენტაციას იღებს სახელმძღვანელოდ საკუთარ ცხოვრებაში. კაპიტალისტური ეკონომიკის შედეგად ხდება მოგების თავისთავადილ ტოლვის ინსტიტუციონალიზაცია. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ფულ შოულებენ იმისთვის, რომ ფული იშოვნონ და ასე გრძელდება უსასრულოდ. ეკონომიკური ქმედების ამ ლოგიკას საზღვარი ისევე არ აქვს, როგორც კაპიტალისტ არასოდეს არ იქნება საკმარისი ფული. კაპიტალისტ უმოდა მეტი ჭირდება. ლოგიკა, რომელშიც ჩართული, ამას მოითხოვს. და რა არის მნიშვნელოვანი აქ, რატო გჭირდებოდა ჩვენ მარქსი ამ შემთხვევაში? საქმე ის არის, რომ მარქსთან ჩვენ ხვდებით სოციოლოგიურ თეორიას, რომელიც არ არის დაფუძნებული დიფერენციაციის ცნებას. პირიქით, მარქსი ცდილობდა, რომ თავისი თეორია დაეფუძნებინა უთანასწორობის ცნებაზე. და შესაბამისად, მისთვის მთავარი კონფლიქტი საზოგადოების არის კონფლიქტი ბურჟუაზიას და პროლეტარიატს შორის. და ის ამის გამო ალტერნატიული პარადიგმის გავითარებას ცდილობს, ვიდრე ის პარადიგმა, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ ჩვენს კურსში. მაგრამ საინტერესო სწორედ ის არის, რომ მარქსი მიუხედავად ამ ასეთი სხვა ტიპის მიდგომისა, მაინც შეიმუშავებს დიფერენციაციის გარკვეულ ცნებას. და სწორედ ამაში მდგომარეობს დიფერენციაციის განსაკუთრებული სიძლიერე, იმიტომ რომ ის თავსებადია ძალიან ბევრ ლამის თითქმის ყველა თეორიულ მიდგომასთან. მარქსთან ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს მოდელი იმისა, თუ როგორ ხდება საზოგადოების ერთი ქვესისტემის დიფერენციაცია, ეკონომიკის დიფერენციაცია. და ჩვენ ნახავთ ასევე, რომ აქ ძალიან საინტერესო გადაკვეთებია უკვე უფრო მომდევნო თეორეტიკოსებთან, როგორც არის ზიმელი, როგორც არის ვებერი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთელი ინტერესი მარქსისა ჩვენთვის მდგომარეობს იმაში, რომ ის თეორეტიკოსიც კი, რომლისთვისაც დიფერენციაციის თეორიული მიდგომა არ არის უპირატესად საინტერესო, ისიც კი ვერ ასწრება, ანუ უბრალოდ შეიძლება პირიქით ვთქვათ, რომ დაინტერესებულია ისიც კი დიფერენციაციის პროცესით, რომელიც აღიქმება როგორც არსება მოდერნული საზოგადოებისათვის.